დააბიჯე, ცოტა დიდი ნაბიჯი და ეს პოზიცია გავჩერდით, ხო? ნახეთ ახლა როგორი რაღაც არის სიარულის დროს, ანუ წონა აუცილებლად უნდა იგრძნობოდეს უკანა ცერათითზე. უკანა ცერათითს ესე უნდა კონდეს საშუალება, რომ სადღაც 45 გრადუსით მაინც, ან სირბილის დროს 60 გრადუსით მაინც ესე მაღლა იწეოდეს. აი ეს აწევის შესაძლებლობა. შესაბამისად, ანუ ეს ხდება გაჭიმვა აქ და მეორე პირიქით შეცვალე ფეხი. და ასევე რეალურად თუ სწორად დავდივართ ან დავდივართ, ხდება ასევე ფსოაზის გაჭიმვაც. აი თითქოს შპაგატს აკეთებო, მაგრამ თუ ცერათითი საერთოდ არ იგრძნობა და ფეხი პირდაპირ იღება, აი ესე მაგალითად არის როგორც ზომბის ვარიანტი, ანუ ფეხი უკან ფეხი ცერათითზე არ გადმოდის და მოდის ესე პირდაპირ, ან ნაბიჯი მოდის ხოლმე ხანდახან აი ესე გვერდულად. გათიშული არის, ხო? მაშინ ესეც ხელს უწყობს, რომ ჩამოყალიბდეს არასწორი ჩვევა, რაც საბოლოო ჯამში იწვევს ზედა ნაწილების დარღვევას. ეგეთი რაღაც არის. ხო, ფეხსაცმელი, ხო, მართალია არ უნდა იყოს ისეთი, რომელიც ხელს უშლის ტერფის არტიკულაციას, ტერფის მოძრაობას. ხო, ეს ძალიან მნიშვნელოვანი არის, ტერფის ღრმა კუნთები არ უნდა იყოს გათიშული.